Ანდოთ ბატონმა რა და გუპოთ ორველის შესახებ ბიძინას არ აცნობოთ, თორე ჯერ ნიცშეთია კაცი დაკავებული და ერთვაშად ორივეს ვერ გაუკლავდება. ბატონებო, თქვენი ერთ-ერთი ყველაზე მთავარი წარმატებათ თქვენ გამოაცხადეთ რუსული ბაზრის გახსნა და როგორც აღმოჩნდა რუსეთის პრეზიდენტის პუტინის განცხადებისგან, ესეც კი არ გიკავშირდება თურმე თქვენ და რუსეთის მხრიდან ბაზრის გახსნა ქართული პროდუქციისთვის და ჩვენ ამას თავის დროზეც ვამბობდით, ეს იყო დაკავშირებული საქართველოს მიერ რუსეთისათვის თანხმობის მიცემასთან თავისუფალ სავაჭრო ორგანიზაციაში გაწევრიანების დროს. მაგრამ თქვენ იმდენად გინდოდათ, რომ თქვენ დიდ გამარჯვებად გამოგეცხადებინათ ეს, დაიწყეთ რუსული ბაზრის აქტიური აგიტაცია და აკევით სამწუხაროდ საბჭოთა საქართველოს მოსახლეობას იმ განცდაში, რომ რუსეთი არის ჩვენი ხსნა და რუსული ბაზარი გადაარჩენდა ქართულ ეკონომიკას და ერთი ნაბიჯიც კი არ გადადგით ამ ორი წლის განმავლობაში, რომ ქართულ პროდუქციას, ექსპორტს ქართული პროდუქციისას თუნდაც ერთი ნაბიჯით, ერთი გრამით მეტი მოეპოვებინა დანარჩენ მსოფლიო ბაზარზე. ჩვენ თავიდანვე ვაფრთხილებით საქართველოს მოსახლეობას, რომ რუსული ბაზარი არის არამარტო პოლიტიკურად არასაიმედო, არამედ ეკონომიკურადაც. დღეს რუსული ბაზარი ეკონომიკა არის ჩამონგრეული, დღეს რუსეთში რაიმეს გატანაზე აზრი არ აქვს, დღეს რუსეთში ყველა გატანა პროდუქციის არის დიდი რისკის მატარებელი და მინდა გითხრათ, მოიკითხეთ, რა დღეში აღმოჩნდებიან თქვენი მეღვინეები, რომლებიც რუსეთში უბრალოდ, რომლებიც უზარმაზარი კრედიტები აიღეს იმ იმედით, რომ ღვინოს გაიტანდნენ რუსეთში და ვერ გაიტანენ ამ ღვინოს რუსეთში. მაგრამ მე ღვინოზე აღარ გავაგრძელებ ლაპარაკს, მე მინდა უბრალოდ გაცნობოთ თქვენ, წყალდუბოში არის სულ რაღაც 6 თუ 7 სოფელი, რომელიც საქართველოში აწარმოებს თითქმის მესამედს იმ საექსპორტო პროდუქციისას, რაც ჩვენ შემოგდის ღვინიდან. ღვინიდან შემოდის დაახლოებით, თუ აღწდები, 120 მილიონი დოლარი, მაშინ როდესაც წვანილებიდან შემოდის 50 მილიონ დოლარამდე და ამას აკეთებს არა მთელი საქართველო, როგორც ღვინოში, არამედ სულ რაღაც 7-8 სოფელი. დღეს ეს ადამიანები ასევე თქვენს მიერ წახალისებული და მიბმული რუსულ ბაზარზე არიან ძალიან ძიმე მდგომარეობაში და ძალიან ძიმე დღეში. ამიტომ მე კატეგორიულად მოვითხოვ თქვენგან, ისე როგორც ყურძნის სუბსიდირებას აკეთებთ, ისე როგორც მანდარინის სუბსიდირებას აკეთებს, თან ხას უსვამ, 7 სოფელი პრაქტიკულად აწარმოებს თითქმის მესამედს და თითქმის მესამედ საექსპორტო პროდუქციას აძლევს საქართველოს ღვინოსთან შედარებით. ამ ადამიანებს შედება დღეს დახმარება და ამ ადამიანებს ასევე კრედიტები და სასხები აქვთ აღებული ბანკებისაგან და ეს არის თქვენი პოლიტიკის შედეგი. პირდაპირ მნიშვნელობით ვამბობ, თქვენ არაფერი არ გააკეთეთ იმისთვის, თქვენ შეაჩერეთ სოფელ მუხიანში დაწყებული სამაცივრე დანადგარების და შესაფუთი მეურნეობის მშენებლობა, რომელსაც სახელმწიფო აპირებდა თავის დროზე, რომ გაეკეთებია, რომელიც ევროპულ სასაქონლო სახეს მიცემდა ამ პროდუქციას და რომელიც სახელმწიფოს დახმარებით მოიპოვებდა შემდეგ ევროპის სტაბილურ ბაზრებზე თავის ადგილს. დღეს ეს ხალხი არის ძალიან ძიმედეში და ძალიან თხოვთ, რომ ამ თემაზე აუცილებლად იფიქროთ და რაღაცა მიიღოთ. და მე არ აქვს უფლება, რომ არ შევეხო თავდაცვის მინისტროს მიერ გაკეთებულ განცხადებას და ბატონ სესიაშვილს მინდა უთხრა სპეკულაცია ამ თემით. იცით, როდის დამთავრდება, ბატონებო? როდესაც კი არ დახურავთ თემა იმას სხვამას, არამედ ღიადეთყვით სამას ქართულ ხალხს, რამ განაპირობა თავდაცვის მინისტრის მსგავსი განცხადება და თავდაცვის მინისტრს და მის მოადგილეს, რომ შევხედე ვიზუალურად და ფიზიკურად, ოდიშ გიხდით, სად ნახულობთ ამ ხალხს, მაგრად მაინდა